ქუდები გვაქვს იმდენი, რომ აი მართლა არ ვიცი სად არის, სად ეტევა, აი ენ რაოდენობით მაქვს მართლა ყველანაირი სახის ქუდი, ბერეტები, რაღაც თავზე მოტკეცილად მოტანსნული ქუდები, რომ შლაპები კიდე ძალიან ბევრი მაქვს, უბრალოდ რატომღაც ეს სამი მაქვს, ესე ალბათ უფრო მეტი ხმარობ ზაფხულში და ზამთარში და შემოდგომაში ამ შლაპებს და ესენი მიკიდია. მე იმდენად მიყვარს, რომ რაღაც მირჩევნია მართლა მე მეხუროს, მე მგონი, ვიდრე ყოველს რომ ხუროს, აღარ ვიქნები მე ისეთი გამორჩეული ჩემი ქუდებით ალბათ, რა ვიცი. ესეთ ნანუკას თაულის ბაბუასგან. ისეთი ადამიანი ვარ, რომ რაღაც დიდად კმაყოფილი არ ვარ ხოლმე ჩემი იმით, იმიტომ რომ უფრო მეტი და მეტი მინდა და მასეთ საკითხზე არ დავფიქრებულა, რომ აი მე ძალიან კარგად გამოვიყურებიან რაღაცა. ძირითადად როცა მეუბნებიან ანუ კომპლიმენტებს, ანუ სუ მიხარია და ალბათ შინაგანაც ხვდები, რომ არის დამსახურება ჩემი ოჯახის წევრების და ნუ ბებიების, ბაბუების, შობლების, რომ მათ დავემსგავსე ესე ყველაში აღვეულათ. არასოდეს არ მომწონს ხოლმე მე როგორც აი სადმე რო ვარ, ყველა რომ მითხას, რომ აუ ძალიან კარგად ხარ, ძალიან კარგად, ანუ ნუ ხა შეიძლება, ანუ ესე ვიტყვი, რომ იმათ პატივიცე ალბათ რომ არ ეწინოთ რომ რაღაცა, მაგრამ ჩემი თავი ნუ სუ უფრო მეტი მინდა ხოლმე. ჩემი სიამაყეები, ჩემი მიღწევები არის ეს. ეს იყო პირველი სტუდენტურ სახეზე ვიყავი გასული ზაფხულში და რომ ნახე ეს კონკურსის ციებცხელება როგორი იყო, ძალიან მომეწონა და გადავდგი უფრო სერიოზული ნაბიჯი, ასე ვთქვათ, და გავედი მის საქართველოზე. Ну, სტუდენტური სახე ნამებედა, მე მგონი, პირველი ვიცე სტუდენტური სახე გავხდი იქაც და მის საქართველოზეც იგივე ტიტული ავიღე. ნომერი 2, ნანუკა გოგიჩმეიშვილი. არ ვიცი, არ მიფიქრია. იმიტომ რომ ესე კრიტერიუმი არ მაქვს. მირჩევნია, რომ აი ვიღაც უცბად ისეთ დამატყდეს თავზე, რომ თქვა, რომ აი მე ესეთიც არსებობს, ანუ კითხვის ნიშანი რომ მქონდეს, რომ აი ესეთი ადამიანები კიდე არსებობს. ძალიან ტემპერამენტული ვარ, ყველა მეგობარი დაამტკიცებს ამას, მაგრამ აი ბიჭების მიმართ რატომღაც აი ესე ვარ, რომ ხო, უფრო გიჟდებიან და უფრო თავზე მყვებიან ხოლმე იმის მაგივრად, რომ ამით მე თუ იმიტომ ვაკეთებ ამას, რომ ხაზი გავუსვა, რომ აი დიდი მადლობა, მაგრამ არ არის საჭირო კიმე სიამონო, არა, უფრო გიჟდებიან და უფრო მეც აკეთებ ხოლმე, რატომღაც არ ვიცი. ჩვენ ოჯახში ოღონდ ვინმე მდალიოს და სასტრაფოსაც კი ვასმევთ ხოლმე. სამწუხაროდ ეხა ღორის გრიპზე აღარ სვამენთ, არა? რაღაცა ძველი დროის კამერა, რაღაცა ის არის, რა ვიცი, ძველი დრო შავთეთრი, მაშინ გადავდივარ ხოლმე ფილმებში და თავის მგონი. რაღაცა ოდრი ჰებერის დროს მახსენებს თავისი ნემით, რა ქვია, პატარა ლენტი არის ესეთ ფირი. ამოუთხრათ, რომ მოვიდნენ უკვე. კაკუნ კაკუნ. ეს ვარდისფერი სათვალე რო ვიშოვე, ესე იგი, რომ მოვიხადო, უნდა დაუთმო ამ სათვალეს ასპარეზზე. ეს დოჰაში, კატარში ნახეთ ეს სათვალე და ნუ რა თქმა უნდა ძალიან ბრენდი იყო ყველა ის სათვალე, რომელიც ესეკეთ. იყო რკინაში ჩასმული, ანუ ყველა მოდელს და ყველა ეს ცნობილ ადამიანს რატომღაც ატაცებული ქონდა ეს სათვალე სტილი. ნუ წავედი თუ არა პირველი თავზე დავინახე შემოდებული, მართლა გული გამიცდა. და რაღაცა ძალიან მიხარია. ეს კუთხე არის ჩემი. ძირითადად ახლა ძალიან ბევრი რაღაც ჩემი აღარ არის, იმიტომ რომ მე რადგან წასული ვიყავი ამას, მაშინ შეავსეს და შეავსეს სახლი. ნუ, რა ვიცი, ეს ჩუსტი დედამ ჩამოგვიტანა იქნება რა ორივესია. ანუ ცოტა გაიწია რა დაინახო. შენი იოიო ნანუკასთან გადავიდა ეხათ. იოიო მოწყენილი იყო აქამდე და ხა მარტო იყო. რაღაცა დედოფლორი გვაქვს აქ რაღაცა. ავეთის უნდა თქვა ვაწყვებნი, ცეს შენი შეშენაშვილები იყავი, რადგან მათ ვერთის რაც არ არის. ჩემი დენი. აი მე ნანუკასი დენი არის რაღაცა. მე იმდენად მოვიცვალეთ, ძალიან ბევრი რაღაცები დავკარგეთ. ეს გამართლება. აი კიდე არა დე 1993-ში გაჩნდი მაგროს ფოტოაპარატი. ხან მე პირველი ვიყავი. პირველი ვიყავი და მთელი ამათი სამეგობრო, ანუ პირველი სათამაშო, მეც მახსოვს ჩემ მეგობარს. პირველი ჩვენ სამეგობროში, პირველი ბავშვი რო ქეთ
რო დაიბადა მართლა ყველა აკეთე, აკეთე ყველაფერს მაგისტვის აკეთებდა. მეც ალბათ ანუ ნათია და გიორგი ისეთ პატარები იყვნენ, პირველი ვიყავი და რაც კი რამე რესურსი არსებობდა, ყველაფერს აღწევდნენ. ჩემი ფოტო ყოფილა. აი ეს ფოტო მიყვარს ძალიან ინიცოსი და აი აქ არის საყვარელი. აა საზამთრო. ხო, საზამთროც და აი თუ ჩანს არ ვიცი ეს ფოტოები. აი მოდინი. მე გავაკარი. ხო და მე ეს ნათიამ ძალიან ჩამოწვა საზამთრო როგორ მახსოვს ეს დღე და აქაც არის. ბასტი ბუბუს კონცერტი.